რად დაჰბრუნდი? მოახსენა მითხარ რაცა წაგეკიდა. მან უბრძანა მონადირე მეფე ვინმე გარდმეკიდა, ყველს ლაშქარნი უთვალავნი ბარგი მძიმე დაეკიდა, იგი მინდორს ნადირობდა დაიფანჩა მარიკიდა. სევდად მეცა კაცთა ნახვა ცეცხლი უფრო გავიალიე, არ მიუე ახლოს შეყრა თავი ჩემი შევიწყალიე, მათგან ქთალი შემობრუნდი ტყესა შიგნით დავიმალიე, თქვი ნუ თუმცა უკუმრი და რა გათენდეს წავალ ხვალე. ქალსაცლემლი გარდმოსცვიდა ას ნაკეცი ბევრის ბევრად, მოახსენა მხეცთა თანა იარები მარტო ტევრად, არას კაცსა არ იახლებ საუბრად და შემაქცევრად, მას მაგითა ვერას არგებ დღეთა შენთა ცუდად ლევრად. ყოველი პირი ქვეყანისა ერთობ სულად მოგივლია, ერთი კაცი შემაქცევრად შენად ვითა დაგელია, გიახლოს და არ გაშმაგდე, თუცა ჭირი არ გაკლია. შენ მოჰკვდე და იგი წახდეს, ესე შენთვის რა მადლია. უბრძანა დაო ეგეა მსგავსი შენისა გულისა, მაგრა არ არის ქვეყანა წამალი ამათ წყვლისა, ვის ძალვით პოვნა კაცსა თვით სოფლად არ მოსვლისა. ჩემი ლხინია სიკვდილი გაყრა ხორცსა და სულისა. ღმერთმან სხვამცა ეტლსა ჩემსა რაცა კაცი რად დაბადა, სიახლე და საუბარი თუმცა მისი მიმეწდა, ვინცა გასძლნა ჭირნი ჩემნი ანუ ვინცა შეეცადა, შენგან კიდე ხორცელი დაუმივის არსადა. ქალმან ჰკადრა არ გამიწყრე ვის შიშვი და ვი აჯდია, რადგან ღმერთსა ვაზირობა შენი ჩემზედ მოუგდია, ვერ დავმალა უკეთესი რაცა საქმე გამიწდია, არა ვარგა უსაზომო თავი ზომსა გადგიხდია. მისი მძებნელი იყომცა ჭკუითა მეტის მეტითა, შენ კაცთა ნაცვლად ნადირთა ახლავ გულითა რეტითა, ჯობს ერთი კაცი იახლო ილხენდე მისით ჭვრეტითა, ვითი ადონი არ მოჰკვდე ბულბულს თესლთა კნეტითა. ყმამან უთხრა რაც მე ნუ უკვი არა ვიცი გამიცხადე, კაცი ჩემად სამსახურად უხვთოდ მემცა ვით დაბადე, ღმერთსა ჩემი უბედობა უნდა მემცა რას ვეცადე, განაღამცა გავნადირდი თავი ასრე გავიხადე. ქალმან კვლავ ჰკადრა გახსაჯე მეტითა შეგონებითა, მაგრა თუ კაცი მოგგვარე მოგყვეს თავისა ნებითა, იგი გიახლოს ილხენდე მისითა შემეცნებითა, ფიცი არ მოჰკლა არ იყო არს ამ ნებლისა ნებითა. ყმამან უთხრა თუ მიჩვენებ ვნახავ დიდად გავიხარებ, სიყვარულმან მისმან ვისთვის ხელი მინდორს თავსა ვარებ, არას უზამ უგემურსა არა თოდეს გავამწარებ, რაცა ჩემგან იამების ვამებ და შევიყვარებ..